29 წლის შორენებს კი ალაძეს გადაუდებელი ოპერაციის ხარჯი თელავის რაიონის გამგეობა მას შემდეგ დაუფარა, რაც მეცხრე არხის საავადმყოფოში რეპორტაჟის მოსამზადებლად მივიდა. პაციენტის დედამ დახმარებისთვის თელავის გამგეობას დღეს დილით ვე მიმართა, თუმცა მასთან გასაუბრება არავინ მოისურვა. შორენებს კი ალაძეს უხელ გვიან ღამით თელავში ხამბარაშვილის კლინიკაში შინაგანი სისხლდენით მოათავსეს ექიმებმა მას. გარეორსულობა დაუდგინეს პაციენტს, ორი ოპერაცია ჩაუტარდა. მძიმე სოციალური მდგომარეობის გამო პაციენტის დედა თანხის გადახდას ვერ ახერხებდა. პაციენტი ფცქიალაძე შორენა 29 წლის მოიყვანეს გუშინ შუადღეს შინაგანის სისხლის დენით. ჩაუტარდა ოპერაცია საშუალოსნო სუპრავაგინალური ამპუტაცია მარჯვენა კვერცხსავალ მილთან ერთად და ამჟამად სავსებით დამაკმაყოფილებელ მდგომარეობაშია. ისე რომ არანაირი პრობლემა მას არ აქვს, მისი ფინანსურ ხარჯებს იხდის მთლიანად მუნიციპალიტეტი, ჩვენ თელავის მუნიციპალიტეტი.